Și da, văd, da, prieteni, ce este aici, Ahmela, de o parte, asta de parte, te uiți, ce este ublat, cum sunt prins pe un omis, ministrii, o tată, Danelia, da, cum ați văzut, pe rom, smenele de caos, gama, joba. Alo. Da, prieteni, ce este aici, batonul? Zanet. Batonul, tată, sunt și ei zleba. Ia, mă găsesc al meu, ghismet, o luat repet. Batonul, tată. Tu trebuie să mă gândesc să să socotim, să mă gândesc cum să-i donăm surprize, ci și scurzenii, romelii, rotfili și echipe de bada, 1 milion de dolari, puli, da, va să socotim. Tia. Tia. Tu și ele van ceauți, e radio mimbrăb, să nu dăm moțiul de masă. Kitwa ashi promarov zalen mokret sheleba imtoro kakhetchi gezeobit ashenebulia matsirebi romelis ro tsariebi ari da tu sheidleba ro am sakmes miukhedot dasakundes kakheli glekhi sasofedan agar gazukdes qurdnis shemotana sakartvelos didi maloba zaristvis 227 139 218 139 gavtset pasxi albat ratkomda es aris mishlovani მიმართულება, ბუნებრივია, მხოლოდ სამხრეთიდან არ შემოდის, შემოდის ეგვიპტიდან, მათ შორის კიდევ სხვა ქვეყნებიდანაც. Და ჩვენი პროგრამა დანერგე მომავალი სწორედ ამას ემსახურება. ჩვენ გვინდა რომ დავაშენოთ ინტენსიურებაზები, მათ შორის სუფრის ყურძნის ჯიშები, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს უკვე რამოდენიმე სხვადასხვა სახეობის გამოცდილება, რომელიც აპრობირებულია უკვე საქართველოში და ჩვენი სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ბაზაზე ჯიღაურის მეურნეობაში უკვე გამოცადეთ რამოდენიმე მათგანი და შეგვიძლია უკვე რეკომენდაცია კონკრეტულ მიმართულებებზე, ნიადაგის კვლევისა და ანალიზის შედეგებზე დაყრდნობით გავაკეთოთ. ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, მე გეთანხმებით. აქ არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ქვეყნიდან შემოდის, იმპორტი და ექსპორტი არის ორივე მისაღები მოცემულობა და საბაზრო ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები. თუმცა, რა თქმა უნდა, თვითუზრუნველყოფა არის ჩვენი პრიორიტეტი. მე აბსოლუტურად ვიზიარებ ბატონის კომენტარს და ჩვენ ამერთულებით ძალიან კარგია რომ უკვე დაწყებული გვაქვს მუშაობა და ჩვენი მიდგომები თანხვედრაშია ნამდვილად. სხვაშორის საუბარია გარკვეულ ლოგისტიკურ მიმართულებაზე და საწყობების განვითარებაზე და საქართველოს როგორც ჰაბზე ამ მიმართულებით ჩვენი საწყობები პირიქით შეიძლებაელია დაიტვირთოს ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან იგი აგროპროდუქციით და მე აქედან მოხდეს მისი განაწილება სხვა ქვეყნების მიმართულებით ეს რომ ერთმეორეს არუშლის არ არის ეს არის პრიორიტეტული მიმართულება მე გეტყვით რომ დანერგე მომავლის პარალელურად რომლის ფარგლებშიც უკვე 300 ჰექტარზე მეტი ინტენსიური ბაღი შენდება სხვადასხვა სახეობის და კულტურისა ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვა იმას რომ ჩვენ მოვაზადეთ შემნახველი მეურნეობების და სამაცივრე მეურნეობების პროექტები რომელიც ითვალისწინებს როგორც არსებული ინფრასტრუქტურის მაქსიმალურ ოპტიმალურ დატვირთვას ისე ახალი ინფრასტრუქტურების აშენებას რაც მომსახურებს სწორედ იმას, რასაც თქვენ ბზანებთ, რომ მაქსიმალურად გავახანგრძლოთ სეზონი, შესაბამისად შევინახოთ, იმიტომ რომ ჩვენ დაახლოებით 20-25%-ამდე დანაკარგი გვაქვს წლიური, როგორც ხელში, ისე ზოგადად პოსტნეულში, გამოიწვია იქიდან, რომ არასწორი მეთოდოლოგიით ხდება შენახვა არასათანადო პირობებში და ჩვენ ეს უკვე შესწავლილი გვაქვს, ჩვენ შესწავლილი გვაქვს უკვე ის საწარმო რესურსი და წარმადგენლები, რომელიც არსებობს ქვეყანაში, მათ შორის რაღაც სამაცივრე და სპეციალური შენახვის საკნები და შემდეგ ინფრასტრუქტურული მეურნეობები და ამ მიმართულებით ჩვენ უკვე მომზადებული გვაქვს პროექტი, რომელსაც მიმდინარე ალბათ უკვე ნოემბრისთვის ჩვენ უკვე საბოლოო სახეს მივცემ და ძალიან მნიშვნელოვანია რომ როცა არსებობს სამაცივრე მეურნეობა რომელიღაც მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ფერმერებმა მაქსიმალურად მიმართონ ამ სამაცივრე მეურნეობებს, იმიტომ რომ არც ერთ თუ დაუშვათ განსაკუთრებული ინვესტიცია არ აქვს ჩადებული მათ თავიანთ მეურნეობებში, ისინი მას შენახვისას დააზიანებენ. ჩვენ შევისწავლეთ ეს მოცემულობა. პრობლემა არის ორივე მხარეს. პრობლემა ერთის მხრივ შეიძლება იყოს მაღალი ტარიფი გლეხისთვის და მეორე მხრივ საოპერაციო მაღალი ხარჯი მასივის და თუ შემახველი ესე ვთქვათ მეურნეობის პატრონისთვის. ჩვენ ეს მიმართულება გათვალისწინებული გვაქვს ამ პროექტით, რომელიც ამ მიმართულების ახალისებას გულისხმობს, რომ ჩვენ დაგვიგოთ ტრადიცია და კულტურა, რომ უნდა შევინახოთ პროდუქცია შესაბამის გარემოში, შესაბამის პირობებში, მაგრამ ეს უნდა იყოს ხელმისაწვდომი. და ამის უზრუნველყოფას ვაკეთებ ჩვენ ამ პროგრამით, რომელიც უკვე მომზადებული გვაქვს. ძალიან კარგი. მოდი გადავიდეთ ჩვენს ნარინჯისფერ თვალზე, რომელიც მალე დაიწყება. აქ რა წინასწარი შედეგები გვაქვს, რამდენად მეტი გვექნება შაშანელთა შედარებით ან ნაკლები და ახალი ბაზრები გაგუჩნდა თუ არა? ჩვენ შაშანელთა შედარებით სავარაუდოდ 40%-ით მეტი მოსავალი გვექნება.
რაც შეეხება ბაზრებს, საუბარი ახალ ბაზრების მოძიებაზე, რომელზეც რამოდენიმე ბიზნეს მიმართულებამ უკვე დააფიქსირა თავიანთი პოზიციები და კონტაქტები, ასევე მე დავნიშნო, რომ დაიწყეს რამოდენიმე პარომი და ზოგი და ტრანსპორტის კუთხით მნიშვნელოვნად გაუმჯობეს და მდგომარეობა, მათ შორის დაიწყეს ტარიფებმა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაზიდვის ნაწილში და ექსპორტის ახალისების კუთხით ძალიან კარგი კონკურენცია. ამიტომ ჩვენ წინასწარი მონაცემებით 35000 ტონის ფარგლებში ექსპორტს ველოდებით. 20000 ტონამდე სამეწვლო გადამუშავებისას ველოდებით. ეს უკვე მნიშვნელოვანი რაოდენობებია რეალურად, ეს არის 2-3 ჯერ მეტი შაშანდელთან შედარებით რეალურად. ამიტომ ამ მოცემულობით ჩვენ დღეს რისკებს ვერ ხედავთ. მათ შორის მე მაქვს ინტენსიური კომუნიკაცია ჩემს კოლეგებთან, მეზობელ ქვეყნებთან და მათ შორის ჩვენ ტრადიციულ ბაზებზე აქ საუბარი აქვს ბელორუსზე, დაუშვათ იგივე აზერბაიჯანი, სომხეთი, უკრაინა და ასე შემდეგ, სადაც ნებისმიერ შემთხვევაში თუ საჭირო იქნება სახელმწიფო დონეზე რაღაცა ურთიერთთანამშრომლობის დაკონკრეტება იქნება თუ ტექნიკური საკითხების მოგვარება, ამის მზაობაც რა თქმა უნდა არის. ანუ ძირითადად მაინც პოს საბჭოთა ქვეყნები, სადაც ტრადიციული ბაზებია ძირითადად რა თქმა უნდა, ეს ასეა, იმიტომ რომ მანდარინის საკითხით მე სხვა ჩვენს ხაზი უნდა გავუსვა იმას, რომ ჩვენ შარშან, როდესაც უკვე ქართული მანდარინი გადიოდა ზოგიერთ ბაზარზე, ვერ დაიჯერეს ქართული რო იყო ისეთი შეფუთვით და დამუშავებით იყო, ანუ მნიშვნელოვნად გაუმჯობესებულია საშინაო დავალების შესრულების ხარისხი, ესე ვთქვათ, ვინაიდან უკვე პარაფინით მუშავდება, შესაბამისი ევრო სტანდარტებით ხდება მისი დაფასება და კალიბრირება და შესაბამისად გაცილებით უფრო მოზიდველია პროდუქცია, როდესაც მას კარგი შესახედაობა აქვს, ამიტომ კარგად იყიდება ტრადიციულ ბაზრებზე მათ შორის. მსროლელი ხაზზე გამარჯობა. ძალიან გამარჯობათ. მაინტერესებს, აი ცხვის გადასარიგ გზებს თუ რამე ეშულება, აი უცხოობა არის, დავა არის მოსახლეობასთან და რავი, ძალიან ბევრი პრობლემა არის. ძველი მთავრობა ისე ცუდა დაარიგეს მიწები და ისე ცუდ სიტუაციაში ჩავიდეს ფერმერები, რომ ძნელია გამოსწორება, მაგრამ უნდა დაგვეხმაროთ რაღაცი, რა თუ შეიძლება. ხო, ვიცით რომ მუშაობთ ამ თემებზე, მაგრამ ძალიან გადაწყვეტილებას ვერ იღებთ, ეს ვიცი მე ზუსტად, რატო როგორ ეგუპეს. დიდი მადლობა ზარისთვის. 2017-3-9, 2018-3-9. და აქვე მე კიდევ ერთ კითხვას დავსვავ. რამდენიმე წლის წინ იყო ძალიან დიდი ინტერესი განსაკუთრებით აღმოსავლეთის ახლო აღმოსავლეთში ქართული ცხვრის მიმართ, რომელიც ბოლო წლებში ცოტა განელდა და თუ კეთდება რამე ამ პრობლემის მოსაგვარებლად. კი ბატონო, აქაც უნდა აღნიშნო, ოღონდ ყოველგვარი მოგზალების გარეშე ალბათ ესე მომიწევს საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ ძალიან ბევრი პროგრამა წრფეხარქოსანი პირუტყვის ნაწილში და ცხვრის ნაწილში კონკრეტულად ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს და მეორე თვის ბოლოსთვის დაახლოებით ალბათ ნოემბრის დასაწყისში უკვე გავხსნით ორ გადასარეგ წერტილს, ეს გახლავთ ქვემო ქართლში, ჩვენ შიდა ქართლში. ჩვენ ვაპირებთ, რომ 6 წერტილი მოვაწყოთ, ეს არის ბიოსაფრთხოების ზონები, სადაც იქნება როგორც გასაბანების ეს აშხაპეები, ასევე იქნება მათი დამუშავების და დეზინფექტირების ყველა ნორმა და პარამეტრი დაცული საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით, რომელშიც გვეხმარება ჩვენ საერთაშორისო დონორი ორგანიზაციები, შვეიცარიის განვითარების სააგენტო და მექსიკორპი. და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არის პრობლემები, ეს ნამდვილად არის ტრადიციულად, რაც ჩვენ დახვდა რეალურად, რომ სადავო საკითხები არის მიწებთან მიმართებაში, თუმცა ჩვენ დავიწყეთ მიუხედავად ამისა, სადაც სადავო არ იყო უკვე მიმართულებებით ინფრასტრუქტურების მშენებლობა, ორი უკვე პრაქტიკულად სრულდება და ნოემბერში გავხსნით, ორი დაიწყება სატენდერო პროცედურები მიმდინარეობს და ორიც, რომელიც მეტნაკლებად პრობლემატურია, მოგვიანებით დაიწყება, როდესაც ჩვენ მოვაგვარებთ იმ დავებს, რომელიც დღეს იქ ადგილზე არსებობს, იმიტომ რომ არ შეიძლება რომელიმე მხარე იყოს უკმაყოფილი. ასევე მნიშვნელოვანია ხაზი გაუშვათ იდენტიფიცირების პროცესს, ეს არ არსებობდა არასოდეს საქართველოში და ჩვენ უკვე ტერმინს დავასრულე და გამოვიდა გამარჯვებული პრეტენდენტი და დავიწყებთ უკვე ძროფეხა პირუტყვის იდენტიფიკაცია რეგისტრაციას, რომელსაც ექნება თავისი სრული მონაცემები ეპიზოდის კუთხით და ეს პასუხობს ასევე კითხვას, რომელზეც ჩვენ დასაწყისში ვისაუბრეთ. ასევე იქ არის ესე ვთქვათ გადასახადების საკითხები, რომელიც მე ამ კვირის ბოლოს უნდა წარმოვიდგინონ და უნდა უკვე დავაყენებ ამ საკითხს ეკონომიკურ საბჭოზე. რამოდენიმე სხვა მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც მეცხვარეებს ზოგადად აწუხებ და ბუნებრივია ჩვენ ვეცდებით ვიყოთ შუამავლები ნებისმიერ ინსტანციასთან, რომელთანაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ მათ ინტერესებს ჩვენ ბოლომდე დავიცავთ. ამიტომ მე ვიტყოდი, რომ არის რაღაცა პროცესები, მე ვერ მივხვდი კონკრეტულად რაზე ბოლოს ხონდა ბატონი, როდესაც სხვა გადაწყვეტილებას ვერ ღებულობთო, მაგრამ ალბათ როდესაც ჩვენ უკვე
ვისაუბრეთ დღეს ყველა იმ პროცედურაზე, პროცესზე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ამ მიმართულებით, ალბათ ხადი იქნება, იმიტომ შეიძლება არის განცდა, რომ რაღაცა არ კეთდება და ამ დროს ძალიან ბევრი რამე კეთდება. ისე კომუნიკაციასთან ვიდივართ და ალბათ ნოემბერში, როდესაც გავხსნით ჩვენ ამის ოფიციალურ პრეზენტაციას გავაკეთებ და იქ ვისაუბრეთ ამ მიმართულებებში კიდე რა სხვა ღონისძიებებს ვატარებთ ზოგადად. ძალიან კარგი. და ისე რომ დაუბრუნდით ჩვენს დარჯისფერ ფროლს, ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც იყო ლაპარაკი, რომ საქართველოს აი მიმიბაძოს ქართულმა მარგო მანდარინმა, მაგალითად კივის, რომელიც გერმანიის ბაზარზე შარშან გავიდა და იყიდებოდა და მეგონი იყიდება კიდევაც დღესაც, იყო ლაპარაკი ჯიშთა ცვლილებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჯიშები, რომელიც თავის დროზე იყო გაშენებული ჩვენი გორმები, იქ მაინც მორგებული იყო, მაინც ყოფილ საბჭოთა გემოვნებას თუ თუ მიდის მუშაობა იმ თვალსაზრისით, რომ მოხდეს კარგული გადახალისება. ეს მუშაობა დაწყებულია, ეს დაწყებულია და ჩვენ გვაქვს სასწრაფო მეურნეობები, მათ შორის აჭარაში, სადაც იცდება სხვადასხვა ციტრუსი, აქ საუბარი არის მხოლოდ მანდარინზე, აქ არის საუბარი მანდარინის რამდენიმე სხვადასხვა ჯიშზე და მათ შორის დაკვირვება ხორციელდება ყოველდღიურ რეჟიმში, რომ შეეჩიო ჩვენს ნიადაგთან და შესაბამისობაში რომელი მოვა. ასევე სხვადასხვა ჯიშები, იგივე ლიმონი, პომელო, გრეიპფრუტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც პორტოხალი, რომელიც ძალიან პერსპექტიულია. აქ არის ორი თემა, ერთი გახლავთ ის, რომ დიახ, დაძველებული და შეიძლება გადაბერებული და შეიძლება ამორტიზირებული იყოს გარკვეული პლანტაციები, მაგრამ ამას ემატება ის, რომ ძალიან დიდი დროა უკვე გასული და სოფლის მეურნეობაში ტექნოლოგიები იქნება თუ ჯიშთა გამოცდები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ დიდი იყოს ეკონომიკური და იყოს კონკურენტუნარიანი. და ბუნებრივია, ჩვენ ეს დაწყებული გვაქვს ეს პროცესი, ჩვენ ამისთვის სავარაუდოდ საგანგებო პროგრამას გავაკეთებთ, რომელსაც მეფიქრობ, რომ მომავალ წელს დავიწყებთ უკვე, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება კრიტიკული მასა იმ ცოდვისა და გამოცდილებისა, რომელსაც გავაკეთოთ, რეკომენდაცია გავუწიოთ ფერმერებს. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ შეცდომაში არ შევიდნენ და პირიქით მიიღონ უფრო მეტი სარგებელი. ამიტომ ეს უბრალოდ 20 და 30 წელზეა საუბარი, რომ არავინ ამ მიმართულებას არ შეხებია და რა თქმა უნდა რთულია, რომ ჩვენ ეს ერთ დღეში შევცვალოთ სურათი, მაგრამ მე ვფიქრობ, მომავალ წელს ჩვენ უკვე უგვიანის მომავალ წელს დავიწყებთ ამ პროცესს, რომელიც იქნება როგორც ახალი სწორი პლანტაციების შერჩევის და კულტურების შერჩევის კუთხით, მათ შორის აი პომელო თუნდაც, იგივე ლიმონი, არის ყინულოვანი ლიმონები იაპონიიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან არის ჩამოტანილი ეს კულტურები და შესაბამისად რეალური წელი ჭირდება იმას, რომ ჩვენ დავაკვირდეთ და მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები, მე სამომავლოდ, იმიტომ რომ ეს ძალიან პერსპექტივაა. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საუბარია დასავლეთ საქართველოში, სადაც ძირითადად იყო ეს მონოკულტურები, ხო, ეს ორთული, რა ქვია, ციტრუსები, ჩაი და ახლა შემოვიდა თხილი. ანუ კლიმატი იძლევა საშუალებას, რომ კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახდეს ეს საშუალება და შესაბამისად მსგავსი კლიმატოვნებები არის. მათ შორის შეიცვალა კლიმატიც. კლიმაზე დაკვირვება არ იყო ინტენსიური, ბოლო 20-წლების მანძილზე შეიძლება ასე ითქვას და ამიტომ ეს ტენდენცია უკვე იძლევა ახალ შესაძლებლობებს. მათ შორის ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ უკვე კივი, რომელიც გერმანიაში გადის, ლურჯი მოცვი, რომელიც დიდ ბრიტანეთში გადის. ეს არის მხოლოდ 2-3 წლის, ასე ვთქვათ, სწორი დაკვირვების, სწორი რეკომენდაციის, სწორი მეთოდების შედეგი და ბუნებრივია, ეს მხოლოდ დასაწყისია, მე აბსოლუტურად გეთანხმები და არის კიდე სხვა პერსპექტიული პროდუქცია და კულტურები, რომელზეც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ აქცენტები. ხო, ანუ მაგალითად თხილი, კაკალი და სხვა მსგავსი პროდუქცია, რომელზეც თხილი და ზე არსებობს. ნუში, თხილი და კაკალი, მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან ძვირი პოზიციები და ჩვენ ამის განსაკუთრებულ წახალისებას ვაკეთებთ. მათ შორის მე შეგახსენებს, რომ თხილის ექსპორტმა ღვინის ექსპორტს გაუსწრო. და ეს გავსწრო იმ მოცემულობაში, როდესაც რეალურად როგორი ყურადღებაც მიმართებას ეთმობოდა, იმის მეათედი ყურადღება არ ეთმობოდა ზოგადად მეთხილებას. ამაში პრინციპში, ამის წარმატებაში ის 1-2 კერძო სტრუქტურა და ორგანიზაცია ჩართული, რომელმაც ხელი შეუწყო თავის დროზე, არიან საქართველოს წარმომადგენლები და მე ვფიქრობ, რომ მათი დამსახურებაც არის მათ შორის, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობა უბრალოდ აი ესე თავისი ახალი ტრადიცია შექმნა, რომელიც ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და რომელიც ძალიან დიდ
უცხოურ ვალუტას შემოიტანს ქვეყანაში. კი, ახლა თავარია რომ შეიქმნა დამოუკიდებელი ღირებულება, თქო სამ კუთხით და კი ბატონო, აქვე არ შეიძლება ვთქვათ რომ საქართველოში ყველაზე დიდი კოოპერატივი 550-ზე მეტი წევრია ამ კოოპერატივში, გახლავს სწორედ მეთხილებების კოოპერატივი სოფელ დარჩელში და ეს მხოლოდ დასაწყისია, რა თქმა უნდა, მათ შორის მე მინდა ვთქვა რომ დაახლოებით 15-20%-ით გაიზარდათ არსებულ ბაზებში მოსავალი სწორი აგროტექნიკების გათვალისწინებით. ძალიანშოვანია ეს, იმიტომ რომ განათლება აგრო სექტორში, რომელიც წლების მანძილზე, 10 წლების მანძილზე იყო ფაქტობრივად, ესე ჩამოჩენა ახლა ფაქტობრივ თუ და დიდი ამბიჯებით ამდენად ესეა, თუმცა პრინციპში მეორეს მხრივ ეს გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ახალი სწორი ტექნოლოგიები და მიდგომები დავნერგოთ. კი, რა თქმა უნდა, ყველა არსებობს თავისი ადრესატი, რა თქმა უნდა. სველი არის ხაზზე, გამარჯობა. გამარჯობა. ძანეთ. შეიძლება შეკითხვა? ძალიან ბატონო. ბატონო, შეიძლება ვითხრათ, მე ბუთკეობის განვითარების ძაიმე დამახასიათებელი ორიენტი ხარ. კი ბატონო, დიდი მადლობა ზარისთვის. დიდი მადლობა კითხვისთვის. სამწუხაროა რომ როგორც ჩანს აქაც კომუნიკაცია არა გვაქვს სათანადოდ, იმიტომ რომ ჩვენ გავაკეთეთ მეფუტკრეობის და თაფლის წარმოების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს კოოპერირების შემთხვევაში სკების გადაცემას, იდენტიფიცირებას, მონიტორინგს და უფასო ლაბორატორიულ კვლევას. ეს პროექტი დამოუკიდებელია, ასევე ჩვენ გვაქვს აქ ინოვაცია, სადაც ხის სკებთან ერთად ჩვენ მოძებნებს შესაძლებლობას შეაჩვენ პენოპლასტიზმის დამზადებული ფინური სკები, რომელიც არის აბსოლუტურად კლიმატთან ადაპტირებული, რომელიც ძალიან დიდი უპირატესობით გამოირჩევა და მე პირადად ყველას ვურჩევ, რომ ორივე მოსინჯოს, ორივე გამოსადოს და ნახოს, მაგალითად აჭარაში უკვე გამოსდგება ეს მეორე ფინური, რომელიც ჩვენთვის სიახლეა, შეიძლება ასე ითქვას და ძალიან კარგი მაჩვენებლები აქვს. აი ძალიან დიდი უპირატესობები აქვს და ჩვენ ამ კომუნიკაციას აუცილებლად გავაძლიერებთ, სამწუხაროა რომ მოსახლეობამ როგორც ჩანს მაინც არ იცის ეს ინფორმაცია და ჩვენ ვეცდებით რომ უფრო დიდი საკომუნიკაციო კამპანია გავაკეთოთ. კი. და ერთი თემა, რომელზეც ჩვენ პერიოდულად შევეხეთ და ვერ გამოვედით, ვერ პრობლემეტი ყურადღება უნდა დავთმოთ, ეს არის ახალი ბაღების თემა, იგივე ქართლი, რომელიც ქართლში, შიდა ქართლში, რომელიც არის ეს ვაშლის მხარე, ძალიან ინტენსიურად დაიწყეს ყოველ შემთხვევაში მიდის მუშაობა ახალი უკვე გამოსტილი ენერგიების, ანუ ჯიშის ენერგიების დარგვა, რომ პერსპექტივაში უკვე იქიდან მოსული მოყვანილი ნაყოფი გაიტანონ უკვე უცხოეთში და ეს არ არის მხოლოდ რუსეთის ბაზარი, არ ყოველ საინტერესოა, ეს არის ევროკავშირის ბაზარი პირველში. მე მაინტერესებს ამ თვალსაზრისით როგორ აპირებთ ამ პროექტის განვითარებას, ეს ერთი, და მეორე, თუ არის გარკვეული რჩევები დამწყები ფერმერებისთვის, სწორედ რას მიაქცენ უპირატესობა? პირველ რიგში დავიწყებ ალბათ რჩევები. ჩვენ საკონსტატაციები გვყავს ყველა მუნიციპალიტეტში, სადაც არიან ჩვენი ექსპერტები და ისინი ეხმარებიან ადგილზე და თუ მათ არ აქვთ სათანადო ინფორმაცია, ჭირდება დამატებით ინფორმაციის მოძიება, ჩვენ სამეცნიერო კვლევითი ამ მიმართულებით, ესე ვთქვათ, როგორც ბეკ ოფისი ეხმარება მათ. ასევე ჩვენ 23 ნოემბრიდან ოქტომბრიდან უკაცრავად დავიწყეთ და გამოკეთეთ დისტრიბუცია ახალი გაზეთისა, რომელსაც უშვებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, გაზეთია ჩვენი სოფელი. იქ არის წარმოდგენილი ინფორმაცია ამასთან ერთად, ასევე წარმოდგენილი აგროკალენდარი და ყველა გაზეთში სხვადასხვა კულტურის მოყვანის და მოვლის ფლაერი იდება, ანუ ინფორმაციული ბუკლეტები, და ყველა რეგიონში ხდება თანაბარი დისტრიბუცია ამ გაზეთებისა, გაზეთი არის უფასო. ეს ერთი, რომელიც ჩვენ დამატებით გვინდოდა გაგვეკეთებინა როგორც კიდევ ერთი დამატებითი საკომუნიკაციო საშუალება. ასევე ჩვენ გვაქვს მობილური ექსტენსია, რომელიც რეგიონში პირველია, შეიძლება ასე ითქვას, და ეს გახლავთ მიკროავტობუსი, რომელიც აღჭურულია ყველა იმ მოცემულობით, აპარატურით თუ ხელსაწყოთი, რომელიც სოფელში გამოიყენება, რათა ჩვენ იქით მივიდეთ, თუ ესე ვთქვათ, მოჰამედის ფასთან, დავიდეს მოჰამედთან, და ჩვენ ეს უკვე გამოვცადეთ, ძალიან პოზიტიური კავშირი გვაქვს ჩვენ ფერმერებისგან, გრაფიკი გვაქვს გაწერილი და ეს არ ჩერდება პრაქტიკულად. ეს მიკროავტობუსი განაგრძობს მოძრაობას და ფიქრობთ რომ დავამატოთ რამოდენიმე, იმიტომ რომ ძალიან კარგი საშუალებაა და მაღალი დამავლობის, მათ შორის რომ უკვე ძაღამთიან რეგიონებში მოახერხონ ჩვენმა სპეციალისტებმა ასვლა და იქ ადგილზე მომსახურება კონსტატაციის თვალსაზრისით. რაც შეეხება დანერგილ მომავალს,
ეს გახლავთ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი სოფლის მეურნეობის ფაზაში და მე მივიკითხა რომ ხომ საპილოტე ფაზაზე 80 ჰექტარზე მეტი გამოცხადი იყო შაშან, ეს მხოლოდ საპილოტე პროცესში და ეხლა უკვე 300 ჰექტარზე მეტია ჯამში. ჩვენ ფიქრობთ რომ საერთო ჯამში პროგრამის პარკლებში 1000 ჰექტრამდე ჩვენ აუცილებლად უნდა ავიდეთ და ეს ახალ რეალობას ქმნის საქართველოში, ჩვენს რეგიონში და ამას ასევე ბუნებრივი არის, ბუნებრივია ეს შემნახველი მეურნეობები, რომელზეც ვისაუბრეთ და საბოლოო ჯამში მოგცემს ძალიან კარგ კონკურენტულ პოზიციას და კარგ პოზიციას დაუკვირდებით ევროპულ ბაზარზე. მათ შორის, იმიტომ რომ ყველაფერი და ყველა პროგრამა და პროექტი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ემსახურება სტანდარტების გათვალისწინებას და მათ შორის საერთაშორისო სტანდარტების დაბადების ხელშეწყობას და თანადაფინანსებას სამინისტროს მხრიდან. და რა თქმა უნდა, დანიშნულოვანია, რომ შიდა ბაზარი იყოს სათვისებული. აუცილებელია თვითუზრუნველყოფა. ჩვენ ფიქრობთ, რომ 3 წლის თავზე ჩვენ გვექნება პოზიტიური სავაჭრო სალდო. სოფლის მეურნეობის პროდუქტების 3 წლის თავზე. ძალიან კარგი. და აუცილებლად უნდა გითხოთ ახლა, როცა საუბარია, მე რამდენიმე ვახსენე, რომ უნდა შეიქმნას და დამდებითი ღირებულება ქვეყანაში, ანუ ხოთეს გადამუშავება იმ პირველადი პროდუქციის აგროკულტურების. და ამ თვალსაზრისით, ну, საჭიროა ბევრი აგროსაზარმო, ხო? რაკეთდება ამ თვალსაზრისით, ამ მიმართულებით, რა გვაქვს სტატისტიკაში და რა გვაქვს სამომავლო გეგმაში? კი ბატონო, ჩვენ გეგმაში ქონდა პირობით გეგმა, შეიძლება ასე დავარქვათ, რომ ასე საწარმოს თემა იყო, რომელიც ხშირად იყო ასევე სამწუხარო სპეკულაციისაგანი და სწორედ ამ სპეკულაციის გასაქარწყლებლად ჩვენ გავაკეთეთ მედიატურები, ერთი გახლდათ კახეთში, ერთი სამეგრელოში, ჩვენ ვცდილობთ მოიძიოთ დამატებით დაფინანსებას, რომ კიდე გავაგრძელოთ ეს პროგრამა, ვინაიდან არ ვიდა რომ საბიუჯეტო სახსრებით მოხდეს ამ ტურების დაფინანსება და დონორები ვეხმარებიან ამაში. ძალიან რთულს მადლობა მინდა გადავხადო ასევე. ჩვენ უკვე 139 ახალი საწარმო გვაქვს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, წლის ბოლომდე მე ფიქრობ, რომ 150-მდე აუცილებლად გვექნება და ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ეს არის კაცრი მონიტორინგის პირობებში, რომ ისეთ ურთიერთობაში თუ პასუხისმგებლობაში ან გაუგებრობაში არ შევიდეს მეურნე, რომელშიც ის შეიძლება უფრო მეტად პრობლემატური გახდეს, რომელშიც შეიძლება მას მეტი პრობლემა შეექმნას ზოგადად და ამიტომ ჩვენ ძალიან კაცრად მონიტორინგებთ მიზნობრიობას, ძალიან მკაცრია პირობები, რომელიც ითვალისწინებს საწარმოს ნუსხაში ჩასმას, იმიტომ რომ ჩვენ ამერიკული საწარმო გვაქვს, რომელიც არის მონიტორინგის პროცესში, მიუხედავად იმისა, დასრულებულია, თუ ის არ აკმაყოფილებს ჩვენს პირობებს, რეკომენდაციებს უტოვებს და მხოლოდ შემდეგ მოხდება მათი აღიარება როგორც ახალი საწარმო. ამ მიმართულებაში არის ყველა პროფილი, ეს არის როგორც ფერმერული მეურნეობა, სასათბურე მეურნეობა, არის ასევე სხვათაშორის საწყობი და გადამუშავებელი, მაგრამ ცოტა რა თქმა უნდა სასურველია უფრო მეტი იყოს და პრაქტიკულად ყველა მიმართულება, რომელიც შეიძლება სოფლის მეურნეობაში წარმოვიდგინოთ, დარჩენილი და დაწყებული კასრების წარმოებიდან დამთავრებული ლურჯი მოსვლის. ეს მე მეთქვა, რომ ძალიან გამოჩნდა ისეთი ბიზნესებიც, ისეთი საწარმოები, რომელიც აქამდე არ ყოფილა, იგივე კასრის საგანი. ფოტოთი იყო კომუნისტების პერიოდში, მაგრამ ინფორმით და იმ ხარისხით, როგორც ახლა კეთდება, ეს არ იყო კომუნისტების პერიოდში. და რეგიონების კუთხით როგორ არის ეს განაწილებული ახლა? ეს ლიდერი არის, კახეთი არის ლიდერი, 48-მდე იყო კახეთში, ნუ 20 იყო სამეგრელოში, დაახლოებით 8 იყო იმერეთში, ნუ ჩაშლილია ასე ვთქვათ, მაგრამ ნუ კახეთი არის უპირობო ლიდერი ზოგადად, იმიტომ რომ საერთოდ სოფლის მეურნეობის კუთხით ნომერ პირველი რეგიონია, შეიძლება ასე იყოს. და ჩვენ გვაქვს ასევე გაკეთებული სპეციალური პროგრამა, რომელიც დაბალი ეკონომიკური აქტივობის მიღებას ითვალისწინებს და სადაც უფრო მეტი სტიმული და мотиваცია ექნება ინვესტირების თანადაფინანსების თვალსაზრისით. ნუ კახეთში ალბათ უფრო მეტი ღირს სექტორია და ვინ აღარ ფინანსდება? ვინ აღარ ფინანსდება? ჩვენ აი ამიტომ ეს ცოცხალი პროცესია და სადაც სხვა მიმართულებითაც კახეთში და არ ამარტო კახეთში, როდესაც ვთქვათ კარგია გვინდეს ხახდე, მაგრამ გვინდა სხვა ტიპის პრიორიტეტების საკითხია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ისეთი დარგია, რომელსაც მეტი ხელშეწყობა ჭირდება, ეგრევე ხელის გადამამუშავებლები პირობითად, იგივე შენახველი საქმეები, იგივე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ხელთან დაკავშირებით, ეხლა ამ მოვლენებით და უკვე საკმაოდ დიდოდენობის ხახლებია და ამიტომ ცოტა ხანი ალბათ ჩვენ შეიძლება თხილის ხახლების ფინანსებას, ну, რა თქმა უნდა, შემოსული განცხადების გარდა ახლების მიღება შევაჩერეთ, მაგრამ სანამ არ ნახავთ, რომ არის ნერვიული კრიტიკული რაოდენობა, რომელიც საჭიროა ამ ხარხნებისთვის, სხვა შემთხვევაში დახურული ქარხანა ჩვენს ინტერესში ნამდვილად არ შედის. რა თქმა უნდა, რა არის ყველაზე მთავარი ქართული აგროპროდუქცია, გაიზარდოს წარმოება, გაიზარდოს ექსპორტი,
კი ბატონო. და შესაბამისად ბევრი ეს დაწესებულებას ქვეყანასაც და ყველაზე მნიშვნელოვანი ყველა მიმართულება სადაც ჩვენ ხელშეწყობას ვეწევით გულისხმობს ორგანულ წარმოებას, ბიოწარმოებას. ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, ჩვენ არ ვეჯიბრებით არავის რაოდენობაში, ჩვენ ყველას უნდა შევეჯიბროთ ხარისხში. ბიოწარმოება ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ კონდა ამაციან გადაცემა და თქვით რომ დაც ზამბერი იყო და ინტერესება სხვა შორის ჩვენი მსმენელებისა და მაყურებლების ან ასე რომ როგორც თქვენ ამას იტყვით რომ ბიოწარმოების მიმართულებით ჩვენ რაღაც თქვა პროექტი შეიძლება დაიწყოთ. ალბათ ძალიან ბევრი სურვილია. ჩვენ დავიწყეთ, ჩვენ დონორებთან მქონდა მოლაპარაკება და ჩვენ დავუფინანსებთ სერტიფიცირების პროცესს. სტანდარტის დანერგვის და სერტიფიცირების პროცესს დავუფინანსებთ ყველას, ვინც ეწევა ბიოწარმოებას, ჩვენს მიერ დაფინანსებულ საწარმოებს იქნებას თუ კოოპერატივები. კოოპერატივები თუ საწარმოები, ძალიან კარგია. ჩვენი საერთოდ უკვე ფაქტობრივად ამოიწურა. ჩვენი სტუმარი იყო დღეს სოფსიანობის მინისტრი ოთარ დანელია, დიდი მადლობა ბატონო, მადლობა თქვენ. ხო ჩვენ და გოგიზიარეთ მომსაძრებები და ინფორმაცია და ხო მასწავლებები კიდე 40 წამი დაგვჩენია, ანუ ძალიან ადრე გავდივართ ეთერიდან. ძალიან მოკლედ აი თავარი გამოწეული, რომელიც რომელსაც ახლა გიგებავთ, ვთქვათ, მოიწვა ხოლმე ეს განმავლობაში. პირველ რიგში მე უნდა ხაზი გავუსვა ევროინტეგრაციის ნაწილს, იმიტომ რომ ჩვენი პრიორიტეტი და მიმართულება გახლავთ ევროკავშირის სტანდარტების ჰარმონიზება და სრული დაკმაყოფილება, მაგრამ ეს მხოლოდ ევროკავშირის სტანდარტებისთვის არ აკეთება, ეს ჩვენთვის კეთდება და ამის თვალსაჩინო მომენტი იყო ძეს რეგლამენტის პრაქტიკაში დანერგვა, რომელსაც ძალიან ბევრი სკეპტიკურად უყურებ და მათ შორის ჩემი მეგობარი ევროპელები შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ რთული ამოცანა იყო, რთული მისია იყო ნამდვილად, მაგრამ საზოგადოება მეწარმეები ყველა დადგა ერთ მხარეს. და ამიტომაც ჩვენ ერთად ვართ წარმატებულები. მე მიხარია ძალიან, იმიტომ რომ დარღვევები არ არის პრაქტიკულად და ჩვენ ინტენსიურად 10000-ით ინსპექტირება გვაქვს მიმდინარე წელს განხორციელებული და მნიშვნელოვნად შარშანდელზე, შარშანწედელზე გაცილებით ნაკლები ბაზარი პრინციპში იყო უკვე მომზადებული და მზადი იყო ბაზარი, ასევე იყო თანადგომა კერძო სექტორიდან, რაც აუცილებლად დასაფასებელია და საზოგადოების მხრიდან, რა თქმა უნდა. ჩვენ ასევე ვაკეთებთ პურის რეგლამენტს, თხილის რეგლამენტს, თაფლის რეგლამენტს და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. ჩვენ კიდევ თვითონ შევხვდებით უკვე ხოლმე ახალი თემები და სტუმრები დროებით.